შალომ, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. მოკლედ ერთი წუთი მაქვს, რათა აგიხსნათ თუ რატოა მნიშვნელოვანი გამოიწვევით ჩვენი YouTube არხი, რომელსაც ქვია ქრისტიანობის ებრაული ფესვები. მე მხოლოდ და მხოლოდ მოგიყვანთ ორ მიზეზს. პირველი მიზეზი ეს არის ბიბლიის ისტორიული კონტექსტის ცოდნა. ბიბლიის ისტორიული კონტექსტის ცოდნა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რათა გავიგოთ ჩვენ წმინდა წერილის ისტორიულ ჭრილში განვიხილოთ. თუ რას ნიშნავდა ის გარემოება, რა მოწოდება იყო იმ გარემოებაში, რა მოლოდინები იყო იმ გარემოებაში და რა რისი წამდათ იმ გარემოებაში მცხოვრებ ხალხს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ქრისტიანობის ებრაული ფესვები სცემს ზუსტად ამას პასუხს. მეორე მიზეზი თუ რატოა საჭირო გამოწერა ჩვენი არხის, ეს არის რომ ჩვენ ვსწავლობ ბიბლიას მის ორიგინალურ ენაზე. პირველი ორიგინალი ენა ეს არის ებრაული ენა, რომელიც შეიცავს თანახის წიგნებს, ანუ ძველი ახლის წიგნებს და აგრეთვე ახალი ახლის წიგნები, რომელიც დაიწერა ბერძნულ ენაზე. ჩვენ ამ ორ ენის საშუალებით შევისწავლით ბიბლიას, გავცეთ იმ.